რა რომ კაცი არის ამძორალი რა თავის სატრფოსთან და უცბად კარების ბრაგუნი და იჩიტება ხმარი რა. ხო და საჩინელება როგორ რატო რატო იყოს მარა სამარი შემული ისე მიყურებ რო წეონოთ ანეკდოტზე მე კი არ მინახავს რაღაც ისე მიყურებ რო ხო და მოკლედ აი საშინელი პანიკა რა წარმოიდგინე ხა რა ხდება ხო ამ კაცმა რა გავაკეთოთ გადახტიო ეს კალიონი და რა უნდა გადახტიო შენ ნორმალური თუ ხარ მე-13 სართულიო არა გადახტიო მაინც მოკლავს ა შანსი არა თარშიაო ვერ გადავრჩებიო გადახტი შენი ცრუმოწმუნე რა დროს ეგარიო ხო აქ უეჭველი დაგვიდოდა შეიძლება გადახტიო კარგია კარგია